კანდიდატი ქვეყნის წინაშე არსებული გამოწვევები, ევროპული გამოცდილების გაზიარება და თანხვედრა ევროკავშირის პოლიტიკასთან, პარლამენტის ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარე ევროპარლამენტში მიმდინარე კონფერენციაზე სიტყვით გამოვიდა. მაკაბოჭორიშვილმა განაცხადა, რომ საქართველოს აქვს ამბიცია იყოს ერთ-ერთი წარმატებული მაგალითი ევროკავშირის გაფართოების ფარგლებში. ქეთევან ქარდავა გვერდება ბრიუსელიდან. საქართველოს მონაწილეობა ევროკავშირის შიდა პროცესებში და მომავლის დასაგეგმად ყველა დისკუსიაში აქტიური მონაწილეობა და ყოფნა იქ, სადაც ევროპული პოლიტიკა იქმნება, ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის, ვინაიდან საქართველოს სურს, რომ გაიხსნას მოლაპარაკებები და შემდეგ უკვე გაწევრიანდეს, როდესაც ამის შესაძლებლობების ფანჯარა გაიხსნება ევროკავშირში და იყოს სრულუფლებიანი წევრი. როდესაც აცხადებს და დღეს ეს განცხადება გააკეთა კონფერენციაზე მაკაბოჭორიშვილმა, რომ აქვს ამბიცია იყოს მომავალი წევრი ამ კავშირის, ეს ეფუძნება იმ მოცემულობას, რაც არის და რეალურ წინაპირობებს. საქართველოს საკუთარი თავი მიაჩნია ევროპის ნაწილად და ევროკავშირმაც იმით, რომ აღიარა საქართველოს მიერ გატარებული რეფორმები და მიანიჭა კანდიდატის სტატუსი, ჩვენი ქვეყნის მომავალი ამ ორგანიზაციაში განსაზღვრა. დღეს მაკაბოჭორიშვილმა თქვა, რომ საქართველოს შეუძლია შეასრულოს სანდო პარტნიორის როლი, ასევე მოუტანოს სარგებელი თავად ევროკავშირსაც და ელოდება საპასუხო ნაბიჯებს ბრიუსელიდან და წევრი სახელმწიფოებიდან, ვინაიდან მოხდეს ეტაპობრივი ინტეგრაცია პოლიტიკური და ეკონომიკური თვალსაზრისით, რაც იყო წამყვანი თემა ორი დღის განმავლობაში ევროპარლამენტში მიმდინარე კონფერენციაზე. თავად ევროკავშირი მიიჩნევს, რომ კანდიდატი სახელმწიფოებისთვის შემდეგი ნაბიჯი უნდა იყოს ერთიან ბაზარზე წვდომა. პირველ რიგში მადლობას გადავხდი ბელგიის თავმჯდომარეობას საინტერესო განხილვის ორგანიზებისთვის ევროპარლამენტში. მე წარმოვადგენ საქართველოს, რომელმაც ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსი მოიპოვა გასული წლის დეკემბერში და აქვს ამბიცია იყოს ერთ-ერთი წარმატებული მაგალითი ევროკავშირის გაფართოების პოლიტიკის ფარგლებში. საქართველოს ევროკავშირთან ასოცირების 10-წლიანი გამოცდილება აქვს, რომელიც პოლიტიკურთან ერთად ევროკავშირში ეკონომიკური ინტეგრაციისკენ გადადგმულ ნაბიჯებსაც მოიცავს, რაც რომ მნიშვნელოვნად შეუწყობს ხელს საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაციის პროცესის დაჩქარებას. გასული ათწლეულის განმავლობაში საქართველო მნიშვნელოვან პროგრესს მიაღწია სტრატეგიული რეფორმების გატარების კუთხით, რაც უკავშირდებოდა საჯარო ფინანსების მართვას, სერვისების განვითარებას, კორუფციასთან ბრძოლას, კორუფციის ხელშეწყობას, ენერგეტიკული უსაფრთხოების გაუმჯობესებას თუ სატრანზიტო პოტენციალის გაზრდას. მიუხედავად რეგიონში არსებული მნიშვნელოვანი გეოპოლიტიკური გამოწვევებისა, ბოლო წლებში გატარებული სწორი ეკონომიკური პოლიტიკის საფუძველზე შევძელით გვქონდეს ეკონომიკური ზრდის პოზიტიური ტენდენციები. რა თქმა უნდა, ჯერ კიდევ ბევრი გამოწვევაა დასაძლევი, რაც ძირითადად უკავშირდება გარე მოწყვლადობის შემდგომ შემცირებას, შრომის ბაზრის ფუნქციონირების გაუმჯობესებას და სტრუქტურული სისუსტეების აღმოფხვრას. საქართველო მოწოდებულია გააძლიეროს სატრანზიტო ფუნქცია, იყოს ევროკავშირის სანდო პარტნიორი, მათ შორის ენერგო უსაფრთხოების გაძლიერების და მწვანე ენერგიის მიწოდების კუთხით. იმისთვის, რომ სრულად იქნას ათვისებული ის ახალი გეოპოლიტიკური შესაძლებლობები, რასაც საქართველო თავაზობს ევროკავშირს. საქართველოს სტრატეგიული მდგომარეობა, ჯანსაღი მართველობა, მიმზიდველი საინვესტიციო გარემო მეტად უნდა გახდეს ევროკავშირის ინტერესის საგანი. ამასთანავე, ევროკავშირის გაფართოების პოლიტიკა მეტად უნდა იყოს ორიენტირებული პრაქტიკული ეკონომიკური ინტეგრაციის შესაძლებლობების ხელშეწყობისკენ, რაც ორმხრივად სარგებლობის მომტანი იქნება როგორც ევროკავშირისთვის, ისევე პარტნიორი ქვეყნებისთვის. მას შემდეგ, რაც საქართველო მიიღო კანდიდატის სტატუსი და განისაზღვრა 9 რეკომენდაცია შემდეგ ეტაპზე გადასასვლელად, ანუ მოლაპარაკებების გასახსნელად, როგორც მაკაბოჭორიშვილი და ქართული დელეგაციის წევრები ამბობენ, საქართველო ხელისუფლება არის მუდმივ კომუნიკაციაში ევროკომისიასთან და ევროპულ საბჭოსთან, თუ როგორ მოხდეს ამ რეკომენდაციების დაკმაყოფილება და თემა, რომელიც არჩევნებს უკავშირდება, როგორც იცით, 2024 გლობალური არჩევნების წელია, არჩევნებია ევროპარლამენტში, ევროპაში, რაც იქნება წინა პირობა იმის, რომ შეიცვალოს კომისია და საბჭო, არჩევნებია საქართველოშიც და ჩვენ დავინტერესდით, თუ რამდენად ექნება ბმა ან გავლენა ამ არჩევნებს საქართველოში ან ევროპარლამენტში, საერთოდ ევროკავშირის ყველა წევრ ქვეყანაში, იმ ანგარიშთან და დაწინაურებასთან, რომელსაც საქართველო ელოდება მას შემდეგ, რაც ოქტომბერში უნდა გამოაქვეყნოს ევროკომისიამ ახალი ანგარიში გაფართოების შესახებ.
როდესაც საუბარია ევროკავშირში წევრობაზე ან ზოგადად დემოკრატიული სამყაროს ნაწილებაზე, დიდი მნიშვნელობა ექცევა არჩევნებს და იცით, რომ საქართველოში ჩვენ ვიწვევთ ეუთო ოდირის დამკვირვებლებს, მე იმედი მაქვს, რომ ისინი საქართველოში ჩამოვლენ დროულად და მათ შესაძლებლობა ექნებათ დააკვირდნენ საარჩევნო გარემოს. ჩვენი მიზანი არის არჩევნების საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად ჩატარება და ნებისმიერი ნაბიჯი, რაც იდგმევა დღეს თუნდაც საკანონმდებლო ცვლილებების კუთხით, მიმართულია მხოლოდ და მხოლოდ ერთი მიზნისკენ, რომ მინიმუმამდე იყოს დაყვანილი ის რისკები, რაც კითხვის ნიშნებს გააჩენს. ჩვენ გვაქვს გამოცდილება 2020 წლის არჩევნების, როდესაც აბსოლუტურად უსაფუძვლოდ ოპოზიციამ გამოაცხადა ბოიკოტი და ფაქტიურად დააპაუზა ერთგვარად პოლიტიკური ცხოვრება პარლამენტში რამოდენიმე თვის განმავლობაში. ეს იყო საბოტაჟი და ბოიკოტი არა პარლამენტის, არამედ საკუთარი ქვეყნის წინაშე და ჩვენი მოვალეობა და ჩვენი მიზანი არის, რომ მინიმუმამდე იყოს ასეთი რისკები დაყვანილი. ევროკავშირში საქართველო ხედავს უსაფრთხოებას და კეთილდღეობას ქართველი ხალხისთვის, ამიტომ ეს არის პროცესი, რომელიც გაგრძელდება და ეს პროცესი გაიარა ყველა იმ ქვეყანამ, რომელიც ახლა წარმოადგენს ამ დიდ ძლიერ ევრობლოკს და ასევე საუბარი, რასაც დაეთმო ევროპარლამენტში, ეს არის ევროკავშირის ერთიანი ბაზარი, რომელიც აერთიანებს 27 წევრ ქვეყანას, ასევე ისლანდიას, ლიხტენშტაინს, ნორვეგიას და ორმხრივი ხელშეკრულებების საფუძველზე შვეიცარიას, ერთიან ეკონომიკურ ბაზარს ევროპაში 30 წელი გასულ წელს შეუსრულდა და ახლა მიზანია, რომ გარდამტეხი იყოს შემდეგი ეტაპი, ვინაიდან ამ ბაზარზე დაუშვან ის კანდიდატები, რომლებიც მზად იქნებიან ამ ვალდებულების ასაღებად. მადლობა, ქეთი ქარდავას.